migrācijas maršrutē. Გამარჯობა, დღევანდელი გადაცემის თემაა ქართული ენის სწავლება თურქეთის საჯარო სკოლებში. გადაცემას გაუძღვები მე ჟურნალისტი იამა ხარაძე, პროექტის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე, მიმართულების პროდიუსერი ნათია არველაძე. მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში, შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 240-91-92. გადაცემა ემიგრაციასა და ემიგრანტებზე. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს საღამოს 6-დან 7-მდე. თურქეთის განათლების სამინისტრომ თურქეთის საშუალო სკოლებში ქართული ენის სწავლების პროგრამა დაამტკიცა. პროგრამა მიმდინარე წლიდან თითოეულ საშუალო სკოლაში ქართული ენის შემსწავლელი 10-დან მეტი მოსწავლის არსებობის შემთხვევაში ქართული ენის 254 საათიან სწავლების პროგრამას ითვალისწინებს. საქართველოში მომზად და შესაბამისი სტანდარტების სახელმძღვანელო პროგრამისა და სახელმძღვანელო შესახებ გადაცემაში ისაუბრებენ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის ანალიზისა და დაგეგმვის დეპარტამენტის უფროსი თემურ ტარტარაშვილი და ქართული სახელმძღვანელოს ავტორი მაია მელიქიძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონო თემურ, თურქეთის სკოლებში ქართული ენის გაკვეთილები უკვე ტარდება. მე ვულოცავ ჩვენს ქართულ დიასპორას თურქეთში ამ წარმატებას, ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ ეს იყო მეოცე საუკუნეში დაწყებული ძალიან დიდი ოცნება. იყო ესეთ მელაშვილი, ძალიან ცნობილი ადამიანი, რომელიც იბრძოდა სწორედ და შეინარჩუნა სწორედ ქართულ დიასპორაში. მის დიდი წვლილია ამ საქმეში გაწეული ქართული ენა. და მოდით აი ამის შესახებ ვისაუბროთ. თურქეთის ხელისუფლების მხრიდან აი ამ გადაწყვეტილებას რა სიკეთის მოტანა შეუძლია ჩვენი ქართული დიასპორისთვის? მოგესალმებით ქალბატონო ია, მოგესალმებით თქვენს რადიო მსმენელს. როგორც აღნიშნეთ, 2012 წლიდან თურქეთის ხელისუფლებამ თურქეთის მოსახლეობას სკოლებში, თურქეთის საჯარო სკოლებში მისცა საშუალება სახელმწიფოს ხარჯზე შეესწავლათ თურქეთში გავრცელებული ენები და დიალექტები. მათ შორის არის, რა თქმა უნდა, ქართული ენა და ასევე ლაზურიც. ამ საკითხთან დაკავშირებით დახმარების თხოვნით სახელმძღვანელოების და პროგრამის შექმნასთან დაკავშირებით დახმარების თხოვნით დიასპორის საკითხებს საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატს მიმართა სტამბოლში არსებულმა დიასპორულმა ორგანიზაციამ ქართული კულტურის სახლმა, რომლის ხელმძღვანელიც არის ბატონი ერდალ ქუჩუკი, და ჩვენ განათლების სამინისტროსთან ერთად უკვე 2019 წელს შევიმუშავეთ ქართული ენის სასწავლო პროგრამა, რომელიც დამტკიცდა გარკვეული, ასე ვთქვათ, პროცესის მერე. თურქეთის რესპუბლიკის განათლების სამინისტრომ ეს პროგრამა დაამტკიცა და უკვე პროგრამის დამტკიცების შემდეგ უკვე დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატმა დაიწყო მუშაობა სახელმძღვანელოების შექმნაზე. საუბარია მე-5 და მე-6 კლასების სახელმძღვანელოებზე, რომლის ავტორიც, ისევე როგორც პროგრამის ერთ-ერთი ავტორი, გახლავთ ქალბატონი მაია მელიქიძე, რომელიც დეკავტონო მაია, ეს ითვალისწინებს ენების ერთიან ევროპულ სარეკომენდაციო ჩარჩო დოკუმენტის კრიტერიუმებში მოქცევას. კი, ენის ფლობის სტანდარტები აუცილებელი იყო, რომ დამტკიცებულიყო ამ სტანდარტების მიხედვით, და ზოგადად რა ეტაპები გაიარეთ და როდის და როგორ დაიწყო საერთოდ ამ პროგრამაზე მუშაობა, საინტერესოა. პროგრამა, როგორც ბატონმა თემურმა მოგახსენათ, ეს იყო ინიციატივა წამოსული თურქეთის მხარიდან. საკმაოდ დიდი სერიოზული მუშაობა ჩაატარა დიასპორის სამინისტრო. ვინაიდან ეს იქნებოდა და ერთ-ერთი სერიოზული, რა თქმა უნდა, და საკმაოდ სერიოზული სამუშაო ჩაატარა დიასპორის სამინისტრომ და სწორედ აი მათი ხელშეწყობით, მოწადინებით ამ საქმეში ჩაერთო ბუნებრივია განათლების სამინისტრო და დაიწერა, შეიქმნა სპეციალური პროგრამა, სტანდარტი, რომელიც ასევე ითვალისწინებდა
თვით თურქეთის განათლების სამინისტროს მოთხოვნებსაც იქ თვითონ ამ განათლების სამინისტროს მოთხოვნებსაც შესაბამისად გაიარა გარკვეული ეტაპები ამ პროგრამამ შემდეგ მოხდა შეჯერება ბოლო ვარიანტის თურქეთის მხარის წარმომადგენლების მიერ ამ პროგრამის თარგმნა და 2014 წელს ოფიციალურად ეს პროგრამა დამტკიცდა. ამის შემდეგ, როგორც ბატონმა თემურმა აღნიშნა, უკვე დღის წესრიგში დადგა სახელმძღვანელოების შექმნის საკითხი. ამ შემთხვევაშიც ერთ-ერთი ინიციატორი, ფაქტობრივად ინიციატორი იყო ქართული კულტურის სახლი და საკმაოდ სერიოზული მუშაობა გაწია კვლავ დიასპორის სამინისტრომ. Да ჩვენ ჩვენ და ამ ეტაპისთვის ჩვენ მხოლოდ მე5 და მე6 კლასისთვის შევქმენით სახელმძღვანელოები და აი ამ სახელმძღვანელოების სასწავლო კომპლექსში შედის მოსწავლის წიგნი, მოსწავლის რეული, მასწავლებლის წიგნი და კომპაქტ დისკი აუდიო მასალა, სადაც შესულია არამხოლოდ მოსასმენი ტექსტები, არამედ სიმღერების ვიდეო ჩანაწერები, караоке, როცა შეუძლია უკვე მოსავლეს თავად იმღეროს, ისწავლოს ქართული სიმღერა და შემდეგ ამის საშუალებაც ეძლევა რომ თავად იმღეროს მან. ზღაპარი, ლექსები და ასე შემდეგ საკმაოდ სერიოზული მასალადებს ანბანე პერიოდისთვის. და აუდიო და ვიდეო დისკი. ვიდეო არ არის, არის მხოლოდ აუდიო დისკი. სამწუხაროდ ვიდეო ერთი სახელმძღვანელო შეიქმნა. შეიქმნა მე5 და მე6 კლასისაც სხვადასხვა დონეებზე და სხვადასხვა დონე ქართული ენის სახელმძღვანელოები და ერთ კომპლექსში რაც ჩამოგითვალეთ შედის აი ეს სახელმძღვანელოები და ასევე მე5 კლასის სახელმძღვანელოს ასევე დამატებით ახლავს დედაენის საკმაოდ ისეთი ვრცელი რვეული სანბანე პერიოდისათვის ორხაზოვან და ოთხაზოვან სისტემაში ჩვენ საშუალებას ვაძლევთ რომ მათ განსაკუთრებული რუდუნებით და ყურადღებით გამოიყვანონ ქართული ასოები და ისწავლონ ქართული დაწერილობა. ეს ელექტრონულად არსებობს, შესაძლებელია არ იყოს სკოლის მოსწავლე, მაგრამ ზრდასრულ ჩვენებურს მოესურვოს ქართული ენის შესწავლა. თუ არის ამის წვდომის შესაძლებლობა, ამის საშუალებები. იცით, მოდით ვთქვათ ასე, წვდომა ეს ერთი საკითხია და მე ამის შესახებ პროფესიონალურად შედგენილი სახელმძღვანელოა და უფრო გაუმარტივდებათ მას. მაგრამ მოდით ვთქვათ ასე, რომ აქ მნიშვნელოვანია ის, რომ სახელმძღვანელო არის სახელმძღვანელოში გათვალისწინებულია ასაკობრივი თავისებურებები და შესაბამისად მე5 კლასის მოსწავლის ასაკობრივი ინტერესები შესაძლოა ვერ მოერგოს დასულთა ასაკობრივ ინტერესებს. იქ კიდევ სხვა ფაქტორები თამაშობს საკმაოდ დიდ როლს და შესაბამისად რა თქმა უნდა შეუძლია გამოიყენოს, თუმცა როგორც ექსპერტს მიმაჩნია რომ კაცმაია მნიშვნელოვანია სახელმძღვანელო, მაგრამ ვინ ასწავლის, როგორ მიაწოდებს ამ სახელმძღვანელოს იქ ახალთავის წარმომადგენლებს? მნიშვნელოვანია და გაიარეს ამ პედაგოგებმა გადამზადება, ვინ იქნება ამ პედაგოგები, ვინ არჩევს ამ პედაგოგებს? არჩევს თურქეთის ხელისუფლება, განათლების ეროვნული თურქეთის ეროვნული განათლების სამინისტრო, თუ როგორ ხდება შერჩევა? ბატონ თემურ, თქვენ საუბრებთ ამ საკითხზე, მნიშვნელოვანია ეს ფიქრობთ? პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ამ სახელმწიფო ქართული ენის სასწავლო პროგრამის ასე თქვა თარგმნაში დიდი წვლილი მიუძღვით ქალბატონ ქევსერურს, რომელიც არის ცნობილი წარმომადგენელი თურქეთელი ქართველების მწერალი, თარგმნელი, პოეტი და ასევე ქალბატონ მარიამ გაფრინდაშვილს. რაც შეეხება პედაგოგების შერჩევას, ამ ეტაპზე გახსნილი არის თურქეთის რესპუბლიკის ორ რეგიონში, ართვინის რეგიონის დაბა მურღულის საჯარო სკოლაში ქართული ენის შემსწავლელი კლასი და ასევე რამდენი ბავშვია უკაცრავად? მე მგონი 10 უნდა იყოს სტანდარტი, რომ ჯგუფი შედგეს ხოლმე. მინიმუმ 10 უნდა იყოს, მაგრამ ამ ეტაპზე თორჩდება 28 ბავშვია.
მე როგორც ნახე გარკვეული ინფორმაციები, ბატონთან პრობლემა იყო ინფორმაციის წვდომა, მშობლებმა არ იცოდნენ, რომ რეალურად არ იჯერებდნენ, მოდი ასე ვთქვათ, რომ შესაძლებელი იყო ოფიციალურად ესწავლათ ბავშვებს დედაენა. Და ინფორმაცია არ ჰქონდათ მათ, რომ განაცხადის დონეზე უნდა ყოფილიყო, როგორც განაცხადი უნდა შეეტანა მშობელს, ანუ არჩევითი საგანია ხომ თურქეთის საჯარო სკოლებში? ეს ნაწილობრივ არ ჰქონდათ, იმიტომ რომ ანუ სხვადასხვა ძირთად მოგეხსენებათ, ქართველები სხვადასხვა სოფლებში, კომპაქტურად სხვადასხვა სოფლებში ცხოვრობენ, მათ შესაძლოა არ ჰქონდათ ინფორმაცია, მაგრამ უკვე მიმდინარე წლიდან მათ, ანუ გასული წლიდან მათ ამის შესახებ აქვთ, ასე ვთქვათ, ინფორმაცია მიეწოდათ და იმედი გვაქვს, რომ ის ორი კლასი, რომელიც არსებობს, სოფელ მურღულში, დაბა მურღულში და ასევე საქარიის რეგიონის სოფელ ნუროსმანიეში, ფიქრობთ, რომ ეს რიცხვი გაცილებით გაიზრდება. ეს ქართული სოფლებია, სადაც კომპაქტურად ხომ დასახლებული რაიონებია. სოფლებია საქარიის. ჩვენ მარიამ გაფრინდაშვილი გვერთვება თურქეთ დან მოგესალმებით მარიამ, დიდი მადლობა რომ ჩააგვერთვეთ. მარიამ, ქართული ენის სწავლების პროგრამა ფიქრობ ატარებს ისტორიულ ხასიათს, რის შედეგადაც თურქეთში მცხოვრებ მრავალრიცხოვან ისტორიულ დიასპორას პირველად მიეცა საშუალება შეისწავლოს ქართული ენა პროფესიონალურ დონეზე შესრულებული სახელმძღვანელოს და ამ პროექტში თქვენ გაქვთ ძალიან დიდი წვლილი შეტანილი, ვინაიდან თქვენ თარგმნეთ ეს სახელმძღვანელო და ამის შესახებ რამ პროგრამა უკაცრავ თარგმნეთ პროგრამა და აი რა მნიშვნელობა აქვს ამ პროგრამას და მის პოპულარიზებას თურქეთში რა საგურველია? დიახ, ეს არის პროგრამა, რომელიც ევროპის ენების შესწავლის საბჭომ შეადგინა და რამდენიმე ენაზე ითარგმნა, რა თქმა უნდა, და მე თარგმნე თურქულ ენაზე ქართული ენიდან და თვითონ ქართულ ენაზე ინგლისურიდან ითარგმნა. შემდეგ რედაქტირება გაუწია ქალბატონმა ქეთევან ხანთაძემ, ჯოჩევსერუშავან საქმოღვაწეოს, როგორც მწერალი და წარმოშობით არის ქართველი, მოჰაჯირი ქართველი, ანუ გადმოსახლებული ქართველი. და რაც შეეხება თვითონ ამ ენის, ქართული ენის სწავლებას თურქულ სკოლებში, შემიძლია ეს თქვა, ეს პროექტი განხორციელდა, რა თქმა უნდა, თურქეთის რესპუბლიკის მიერ, მაგრამ ჩვენმა ელჩმა ბატონმა ირაკლიმ ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამაში, რომ ეს პროექტი განხორციელებული იყო, ანუ ძალიან აქტიურ ამისათვის. და რაც შეეხება დღესდღეობით ქართული ენის სწავლებას თურქეთის სკოლებში, შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოში განსხვავებული აზრი ამასთან დაკავშირებით და თურქული რეალობა ცოტა სხვანაირია. ეს არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ისტორიული პროექტი, რომლის განხორციელებასაც დასჭირდება ალბათ რამდენიმე წელი. ეს უცებ, ისე რომ ვთქვათ, უცებ განხორციელებადი პროექტი არ არის, მაგრამ დაწყებულია, რა თქმა უნდა, საფუძველი ჩახლილია, რაც ყველაზე მთავარია. და ფლაცდები ინეგოლის, ქალაქ ინეგოლისა და საქარის რამდენიმე თურქულ სკოლაში ასარჩევ საგნად არის უკვე ქართული ენა და არიან კიდე ქართველი წარმოშობით ქართველი ბავშვები, რომლებიც ეუფლებიან ქართულ ენას. და იმედია, რომ თქვენ ქართველები, ვინც თურქეთში ცხოვრობთ, ახალი ემიგრაციის წარმომადგენლებიც ხელს შეუწყობთ, რომ სხვადასხვა სოფლებში, სხვადასხვა რაიონებში და პროვინციებში განვითარდეს. რა თქმა უნდა, აქ იყო ახალგაზრდა ელჩი თეონა ვარშალომიძე, რომელიც სტუდენტი იყო ჩვენსავით, მეც ასევე სტუდენტი ვარ. და ის თავისი სურვილით ხელფათის გარეშე კი ანკარიდან, დედაქალაქიდან ჩადიოდა ხოლმე ინეგოლის სოფლებში და იქ ასწავლიდა ყოველშაბათკვირას ქართულ ენას გადმოსახლებული ქართველი ოჯახის შვილებს, მაგრამ თავისი სურვილით. მაგრამ ძალიან იშვიათად შეიძლება გამოჩნდეს ასეთი სტუდენტი და შეიძლება ძალიან იშვიათად ჰქონდეს დრო თუნდაც, რომ ეს გააკეთნა. ეს ადამიანები არიან ერთეულები.
ამიტომ საჭირო დაფინანსება, რა თქმა უნდა, რომ დაფინანსდნენ ის სტუდენტები, რომლებსაც ექნება საშუალება, რომ მერე ჩავიდნენ სოფელში, თუნდაც ტრანსპორტირების ხარჯს რომ გავითვალისწინოთ, ჩავიდნენ და ასწავლონ ქართული ენა. იმდენად ბევრ ხარჯთან არის დაკავშირებული, რომ ზოგ ენთუზიაზმს კი უქრება ხოლმე. და ანუ ამ ყველაფერს ორგან მართალია საფუძველი ჩაიყარა, ჩვენი ელჩიც დაგვეხმარა საქართველოს დიასპორის სამინისტროს ჩართული აქტიურად, მაგრამ საფუძველი ჩაწყვილია, მაგრამ კიდევ უნდა, რა თქმა უნდა, ამას გაგრძელება, ორგანიზება და კიდევ ძალიან ბევრი სამუშაოა, მე ზოგ ფიქრობ. ძალიან დიდი მადლობა მარიამ ჩართვისთვის. ჩვენ თურქეთიდან გვერთვებოდა მარიამ გაფრინდაშვილი, რომელიც თურქეთის უმაღლეს სასწავლებელში სწავლობს, მაგისტრანტია და მას დიდი წვლილი აქვს ამ პროექტში, მან თარგმნა ეს პროგრამა თურქულ ენაზე. ახლა ჩვენ გვერთვება თურქეთიდან ბატონი ელიზბარ ცინარიძე. ბატონ ელიზბარს ამ პროგრამის შედგენაში განსაკუთრებით დიდი წვლილი მიუძღვის და მე მინდა ჩვენ მსმენელებს და მაყურებლებს უთხრა, რომ ბატონი ელიზბარმა თურქეთის სახელმწიფო ტელევიზიაში საქართველოს შესახებ მოამზადა მრავალსერიანი დოკუმენტური ფილმი, რომელიც დღესაც ეთერში გადაიცემა და აცნობს თურქეთის მოსახლეობას, ქართულ ტრადიციებს, ჩვეულებებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონო ელიზბარ, თქვენ ჯერ კიდევ 2004 წელს მიმართეთ თხოვნით, რომ მშობლიურ ენაზე განათლების მიღების უფლება ქონოდათ ქართულ დიასპორას. აი ამის შესახებ გითხარით, იმიტომ რომ თქვენ იბრძოდით დიდ ამისთვის, რომ ოფიციალურად საჯარო სკოლებში დაშვებულიყო ქართული ენის სწავლება. გესმით ჩვენი? დიახ. გესმით ბატონო ელიზბარ? გესმით ჩვენი? ბატონო ელიზბარ? დიახ. Skype-ით როგორ ჩა? დიახ, გესმით ჩვენი ბატონო ელიზბარ? გესმოდათ ჩემი შეკითხვა? კი, მე ჩემს მაგას ვიტყვი. დიახ, გესმის. დიახ, რა მნიშვნელობა აქვს დღეს, რომ უკვე ოფიციალურად ტარდება ქართული ენის გაკვეთილები თურქეთის საჯარო სკოლებში და გილოცავთ ამ ნამდვილად მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას თურქეთის ხელისუფლების მხრიდან? მადლობა. და დიდი მადლობა მათ ამისთვის. კიდე მოგესალმებით სამუდამოდ ქართული კულტურის სახლ. მე ახლა ჩვენი ეს ისტორია დაიწყო, რა თქმა უნდა, ეს აჰმედ ოსმანიშვილის და მისი მეგობრების დაწყებული ეს ქართული კულტურისა და ენისა და გაღვიძებისა და გაგების შემდეგი ჩვენ ახალგაზრდა გამოვიყენეთ 2004 წელში თურქეთის ევროკავშირის დავალების გაკეთებული კანონები გამოვიყენეთ, გამოყენების დავიწყეთ, რომ 2004-ში გავაგზავნეთ განცხადება იმ დროს ამისთვის ადამიანს ისჯერდნენ და ჩვენ გავაგზავნეთ განათლების სამინისტროში, რომ ჩვენ ვისწავლოთ ქართული ენა თურქეთელ ქართველებმა. შემდეგი პროცესი, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენს კანონი შეუძლებელი არის და უარი ვიცხებ, რა თქმა უნდა. შემდეგი პროცესი დაიწყო არქივით ენის სწავლის საშუალება და რომ ფორმას წერში ჩვენ ქართველებს, თურქეთელ ქართველებს არ ქონდა ეს საშუალება და დაუწერეთ თურქეთის განათლების მინისტრს პრეს რელიზი, სიახლეები, რომ ოსმალეთის პერიოდში ჩათვლით ხაფიდან, როგორც ხაფიტელია, არ გვისწავლია ქართული ენა, კიდევ ხაფიტელია დაბადებით, იმიტომ რომ კიდე დავეგოთ და ასე კითხვა დავუსვით. მე ახლა მომა ჩემთან ახლა შეუძლებელია ასეთი კომუნიკაციის წარმომადგენელი არჩევნებით 2014 წელში დაამტკიცა, რა თქმა უნდა, მადლობა სულ
ვინც ამ ეს იყავით ქართული კულტურის სამინისტროს ამის ინიციატივები და ამის პროფესი არ მიყავით და რა თქმა უნდა კერცერც მარიამ აკლინაშვილის და ვინც ამ პროექტში ძლიერ აქვს უმეტ მადლობას უკვე ეს ისტორიული საქმე მაგრამ ერთადერთი ნაბიჯი არის მაგრამ უფრო ეს და სამუშაო სერიოზული სამუშაო ახლა შეიძლება რომ ეს სახელმწიფოს მეხუთე და ნექს კლასის სახელმწიფოს მდგომარე რა თქმა უნდა დიასპორის საქმეთა სამინისტროს მადლობას უკეთ მათ ძული ხარჯაჭერა იყო და მათგან რა თქმა უნდა ყველას მას უხდი რომ ეს პროცესი დამთავრდა მეხუთე სახელმწიფოს ზადაღი სუდათ ისმის ბატონო ელიზბარ თქვენი ხმა უნდა დაგემშვიდობოთ ჩვენ სკოლებში დაიწყოს ეს ენის სწავლა მაგრამ ცული საქმე არის ის ძალიან დიდი საქმე არის ისეთი იმიტომ რომ თურქეთის ქართველები დაბალი არიან ყველა დიდი მადლობა ბატონო ელიზბარ უნდა დაგემშვიდობოთ ჩვენ თურქეთიდან ქართული კულტურის ახსნიდან გვერთვებოდა ელიზბარ ცივნარძე რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ქართული ენის პროგრამის დამტკიცებასა და მის განხორციელებაში მას მიენიჭა ჯილდო ქართული როგორც ქართული კულტურის ახლის დამფუძნებელს და ასევე ქართული ენის პროპაგანდის თურქეთში ოქროს საწმის გადასცეს მას ამისთვის ხაროც Skype-ით ჩართვა ხარვეზების განხორციელდა. ციხეთაც უდათ მოდიოდა. აი სახელმწიფოს მინდა გაბატონო ია კიდევ 2-3 წუთით შეჩერდეთ, იმიტომ რომ ნუ ბუნებრივია ის სახელმწიფო ვერ იქნებოდა პროგრამის გარეშე და ეს რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი პირველი რაც იყო ეს პროგრამა აუცილებელი. მაგრამ მეორე ეტაპია პროგრამის რეალიზება, როგორ უნდა მოხდეს, ერთი რა თქმა უნდა მასშტაბთა კორპუსი რომელიც თქვენ სამართლიანად დასვით ეს საკითხი. და მეორე ბუნებრივია სახელმწიფო, რაც ბატონი ელიზბარის შესახებაც საუბრობდა და ჩვენც ვახსენეთ, რომ უკვე მეხუთე მეექვსე კლასებისთვის სახელმწიფოები შეიქმნა და მე მინდა ხაზი გაუსვა თქვენის ნებართვით აი ამ პროექტში ზოგადად მონაწილეობის მიღება ჩვენთვის ერთგვარი გამოწვევა იყო. რას გულისხმობ აი ამაში. ვინაიდან სახელმწიფო ლოს ფუნქცია არ იყო მხოლოდ ქართული ენის სწავლება, მოდით თქვათ ასე. მიზანი იყო ის, რომ ისტორიული ენობრივ კულტურული კუთვნილების განცდასთან ერთად ჩვენ აი ამ პატარა ჩვენებურებისთვის გაგვეცოცხლებინა უფროსთაობაში არსებული მემლეკეთი, რომელიც დღემდე მეტნაკლებად შემორჩენილია ამ ტრადიციებსა თუ ყოფა ცხოვრებაში. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩვენთვის. განსაკუთრებით იმ პირობებში, როცა 5 მილიონამდე განსაკუთრებით იმ პირობებში და განსაკუთრებით იმ დისტანციიდან აქედან საქართველოსთან და ასე ვთქვათ ამ დაშორებულ მანძილს. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ასევე გასათვალისწინებელი იყო, ეს იყო არსებული ენობრივი და სოციოკულტურული გარემო, ის გარემო, რომელშიც, ნუ თავისი ღირებულებათა სისტემით თურთ, რომელშიც ცხოვრობენ ჩვენი თურქეთელი ქართველები. და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, რომ აი ამ სოციალური და კულტურულ კონტექსტებში და კონტექსტებში წინ მოგვეძებნა და წინ გამოგვეწია საერთო ინტერესები და ღირებულებები. ანუ ქართული იდენტობის შექმნა. არა საერთო აი ორი საერთო ის საერთო ინტერესები და ღირებულებები, რაც არსებობს და ბუნებრივია ქართული, როგორც ქართული, ისე თურქული სახელმწიფოს ინტერესების გათვალისწინებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო. აი ამ კონცეფტების გათვალისწინებით სახელმწიფოს შექმნას წინ საკმაოდ ხანგრძლივია
ცვლილივი, ასე ვთქვათ, პერიოდი უძღოდა წინ და სამა კომისიამ გაიარა. და დამტკიცება, კი, დამტკიცება სახელმწიფოს შემდეგ სამა კომისიამ გაიწია, მაგრამ აი ამ შემუშავების პროცესში, ამ მომზადების პროცესში ჩვენ საკმაოდ მჭიდრო ურთიერთობა და ინტენსიური ურთიერთობა გვქონდა როგორც აი ბატონ ელიზბართან, ისე ქართული კულტურის სახლის სხვა წარმომადგენლებთან. საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი, სკულპტურული, ძალიან ისეთი აი თემების დაზუსტებასთან, პერსონაჟების თან ვიდის დონეზე კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში, კი, ასე ვთქვათ, ჩვენ საკმაოდ მჭიდროდ თანამშრომლობდით. შეგიძლიათ დაასახელოთ სწორედ ჩვენ დიასპორის წარმომადგენლების სახელ და გვარები, ვინც ჩართული იყო ამ პროგრამაში? ბატონ თემურ, მე არ მინდა რომ ვინმე გამოგვჭირდეს და მათ მადლობა ამისთვის. ბატონი ნური, რომლებიც იძენენ ფანაჭილაშვილს არადროულად. ბატონი ჰათი, ასევე სხვა წარმომადგენლები, რომლებთან ან მათი თვალი დანახული სახელმძღვანელო თქვა ინტერესებდა ჩვენ. ბუნებრივია, კი. გარდა იმ სტანდარტისა, რომელიც თურქეთის განათლების სამინისტროს მიერ იყო დაწესებული, სახელმძღვანელო შექმნილი სტანდარტი. ასევე ყველა დეტალს, ასე ვთქვათ, ყველა თავს მათთან ერთად გავდიოდით და ამ თანამშრომლობდნენ თქვენ საკმაოდ მჭიდრო თანამშრომლობა. შემდეგი ეტაპი რა იქნება? თქვენ ძანეთ რომ აღიქოვდა ფეხა თუ ექნება ამას განვითარება სხვა დონეზე. როგორც მოგეხსენება, თან ის 244 საათი 4 წლის განმავლობაში უნდა ისწავლონ თურქეთში მცხოვრებმა ჩვენმა თანამშრომლებმა ქართული ენა ამ ხნის განმავლობაში. ეს მოიცავს მე-5, მე-6, მე-7 და მე-8 კლასებს. ჩვენ მიერ შექმნილი არის უკვე და დამტკიცებულია თურქეთის განათლების სამინისტროს მიერ მე-5 და მე-6 კლასების სახელმძღვანელოები, წინ გვაქვს ასე ვთქვათ მე-7 და მე-8 კლასების სახელმძღვანელოები. მუშაობთ უკვე ამ სახელმძღვანელოებთან? რა თქმა უნდა, უკვე არის მონახაზები და ფიქრობთ რომ და როდისთვის არის შესაძლებელი რომ ჩაერთოს საზოგადო მიმდინარე წლის სამოქმედო გეგმაში ეს გაწერილი გვაქვს, ასევე გაწერილი გვაქვს ფერეიდნელი ქართველებისთვის სპეციალური სახელმძღვანელოს შედგენა სპარსული და ქართულენოვანი და იმედი გვაქვს რომ ამ გეგმებს განახორციელებს. გარდა ამისა, დიასპორის სამინისტრო აქტიურად არის ჩართული სხვა დიასპორის წინაშე არსებულ სხვა პრობლემების გადაჭრაში, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და აღნიშნო რომ გუშინ ჰქონდა ჩვენ უწყებად შორისი კომისიის ხდომა, სადაც მოწვეული იყო 12 უწყების წარმომადგენელი, რომლებსაც პირდაპირ ან ილიბადეხებათ დიასპორის საკითხები და მიღებული იქნა გარკვეული გადაწყვეტილებები და ასევე განხილული იქნა დიასპორის წინაშე არსებული მწვავე საკითხები. და ფიქრობ აი ჩვენ ინფორმირებაზე ვისაუბრეთ. ეს აქტიური წელი იქნება წარმატებების პრობლემების მოგვარების საკითხი. ამიტომ რომ მნიშვნელოვანი ძალა ნამდვილად ჩვენ დიასპორები უცხოეთში, განსაკუთრებით თურქეთის და ირანში მცხოვრები ჩვენ ქართველები. არამხოლოდ დასაკრულია ყველას დიდი დიასპორა, სწორედ ამ ქვეყნებში ყოფს ისტორიულ დიასპორას გულისხმობ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა. და ბატონ თემურ, მნიშვნელოვანია ქალთო მარიამაც ახსენა ამის შესახებ ინფორმირება, ანუ ინფორმაციის გავრცელება სხვადასხვა რაიონებში, ქართულ პროვინციებში. აი ამ თვალსაზრისით ქართული მხარე თუ მუშაობს, თუ ადგილობრივად ქართული დიასპორა აქვს მათ ინფორმაციას, კულტურის სახლები და ასე შემდეგ. ყველაფერს ვაკეთებთ ეტაპობრივად. პირველად გააკეთეთ და ასე თქვა დასაწყისი იყო ქართული ენის სასწავლო პროგრამის შედგენა და დამტკიცება, შემდეგ სახელმძღვანელოები, სახელმძღვანელოების შედგენა და შემდეგ უკვე პარალელურ რეჟიმში ამ მუშაობასთან ერთად ვახდენთ დიასპორის ინფორმირებას. აქტიური ურთიერთობა გვაქვს თურქეთში მოქმედ ყველა დიასპორულ ორგანიზაციასთან, რომლებთანაც ასე ვთქვათ ყოველდღიური კავშირი გვაქვს ამ თემებზე და ვფიქრობთ რომ ეს ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ რაოდენობა მოიმატებს. აქ არ არის საუბარი რომ უცბად ყველა სოფელში, ყველა სკოლაში მოხდეს, ანუ ეს ეტაპობრივად მოხდება, რა თქმა უნდა. საკმაოდ შრომატევადი საქმეა. სტატისტიკა თურქეთის სახელმწიფოს მხრიდან არის ამ მიმართულებით სრული მხარდაჭერა იმისათვის, რომ არა მხოლოდ ქართველებს, სხვა თურქეთში მცხოვრებს, სხვა ეთნიკურ ჯგუფებს, ხო, სხვადასხვა ენებზე მოსაუბრე თურქეთის მოქალაქეებს, რომ მოხდეს ქართული ენის მისცენ საშუალება, დავუშვათ ჩერქეზული ენის, ლაზურის და სხვა ენების, ქურთულის, მშობლიური ენების
შესწავლის. აი, იქ როგორც ჩობლიური ეგრე არ არის, სანუ საუბარი ეს არის არჩევით. არა, თურქეთის მოქალაქე, თურქეთში ყველა მოქალაქე არის ითვლება რომ ის არის ეთნიკურად თურქი. შესაბამისად, სახელმწიფო სწორს ასე რომ თურქეთში გავრცელებული ენებისა და დიალექტების შესწავლის უფლებას აძლევენ. არა, თურქეთში გავრცელებული ენებისა და დიალექტების შესწავლის უფლებას აძლევენ თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქეებს. შესაბამისად, მათ რიცხვში შედიან ქართველები, რომლებიც სწავლობენ ან ქართული შესაძლოა ასე ვთქვათ, ქართველის გარდა კიდე სხვაებსაც მოუნდეთ ქართული ენის შესწავლის საშუალება. ისინი არ არიან ამ შეზღუდული, რა თქმა უნდა. ფიქრობ, ეს სერიოზული რეფორმისტული ნაბიჯია თურქეთის მთავრობის მხრიდან და ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ახლა სწორედ გვერთვება ჩვენი ქართული დიასპორის წარმომადგენელი პედაგოგი ფათიხ მეიდან ცვარიძე, რომელიც ატარებს ქართული ენის გაკვეთილებს თურქეთის საჯარო სკოლებში, მურყულში, დაბა მურყულში. მოგესალმებით, ბატონო ფათიხ, დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ გადაცემაში. გესმით ჩვენი? მადლობა. გესმით. თქვენ როგორ მიდის, გაკვეთილები ქართული ენის, რამდენი გყავთ ჯგუფში და ინტერესი ახალი თაობის როგორია ქართული და რამდენად მარტივად სწავლობენ მშობლიურ ენას, მე ასე ვუწოდებ ჩვენი მხრიდან. აი, 20 სწავლი მყავს მე და ამ წელს დავიწყებით. ისე მეხუთე კლასი ვარ და ისე კარგად მიდის, მაგრამ ეკვირეში ერთი დღეშია და 2 საათით წერვა კითხავს, ისე ბევრ ამაზეც კი არა, მაგრამ წერვა კითხავს და თავის გაცნობას ისე ლაპარაკს ვასწავლებ ძიერ. და ისე ამ წელსაც მომავალ წელსაც ვაპირებ, ახლა დაიწყო იმის არჩევნები, რომ როგორ რომელი ენაზე ან რომელი არჩევნების კლასი უნდათ გამაარჩიონ ბავშვებმა და იმას მომავალზეც ვაპირებ ახლა. კლასში რამდენი ბავშვი ყავთ, რომელსაც ქართულ ენას ასწავლებთ? 20 ბავშვი ყავს. 20 ბავშვი ყავთ. და იციან დედა ენა ან თუ იცოდნენ ქართული ენა, ვინაიდან ეს ტრადიციულად მოდიოდა, რომ ოჯახში სწავლობდნენ ქართულს, ვიდრე სკოლაში შევიდოდნენ თურქულიც კი არ იცოდნენ, ხო, ბავშვებმა? აი ხა რა ტენდენციაა, ბატონო ფათიხ, რამდენად იციან სასაუბრო ენა თუ იციან მაინც? აი, ზოგმალ თუ კარგად იციან, მაგრამ ისე სულ კარგადაც ვერა, რომ მურგულში რამდენხანია ოჯახებშიც ქართულს არ ლაპარაკობენ, რომ ქალაქია და ისე სოფლიდან მოსულები არიან ზოგნი და სოფლიდან ჩამოსულე ბავშვებმა უფრო კარგად იციან, მაგრამ კიდე ისეთი ახლა ქეულ ენაზეც სხვა დიალექტის კიდეც იციან და იმიტომ სხვანაირად ერჩება იმასთვის. მაგრამ ზოგი სულ კარგად ისწავლიან, ახლა დაიწყეს ისე კითხვა და ისე ლაპარაკი. და ინფორმაცია რამდენად არის გავრცელებული მშობლებისთვის? ჩვენ ვიცით, რომ მშობელმა უნდა შემოიტანოს განაცხადი, რომ ჩაერთოს მისი შვილი აი ამ პროგრამაში. და ვერც კი წარმოუდგენია ბევრ იქაურ ჩვენებურ ქართველს, რომ ეს შესაძლებელი იყო და გაიხსნა ესეთი ქართული ენის გაკვეთილები. დიახ. უნდა ისე 10 ბავშვი გამაარჩიოს ის კლასი და იმის მერე დაიწყებს იმ სკოლაში, თუ მასწავლებელი ნახეს რა, ისე ყველგანაც იმითო ვერ გამოჩნიან ისე ქართული ენის სწავლას კლასში. ბატონო ფათიხი, თქვენი რა მნიშვნელობა აქვს ქართული ენის სწავლებას მურღულის სკოლაში კონკრეტულად თქვენი რეგიონისთვის? მე ტიკი 5 წელია ვარ და ისე ვაპირებდი ამ პროგრამამდე, რომ დავიწყოთ ჩვენაც სხვა სხვა ხალხებმა დაიწყეს თავის ენაზე და მე მაინტერესებდა, ზოგ ბავშვებსაც მაინტერესებდნენ და იმიტომ დავიწყეთ ისე მითხარი, რომ ასეთი რამე არის და ამარჩიეთ ესა, ისე მიდის ჩე ესე მოაპირეთ. გადმაია, ბატონ თემურ, ხომ არ გაქვთ შეკითხვები ბატონ ფათიხს? შეკითხვა არა, მე მაქვს ძალიან თითი სურვილი
რუსულოც არმატება ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს, ძალიან მიხარია. გვიგულოს თანადგომა ჩვენ მიიღოს, ყოველთვის გვერდში დაუდგების, თუ რაც ჩვენზე იქნება დამოკიდებული დავეხმარებით და წარმატებები მინდა უსურო. ეს უერთდები და წარმატებებს უსურვე ბატონ ფატის კითხვა არ მაქვს, იმიტომ რომ მუდმივ კონტაქტში ვარ. კი. ბატონ ფატი, წარმატებებს გისურვებთ და გისურვებთ, რომ უფრო ბევრი მოზარდი დაინტერესებულიყოს ქართული ენის შესწავლით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მადლობა ჩვენთვის. ისეა და ნახოთ რა იქნება. ძალიან დიდი მადლობა ამ საქმისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ. ყოველთვის მადლობას. აი, ქართული ენის ფლობასთან დაკავშირებით თქვენს კითხეთ და ბატონი ფადის საუბრობდა. ზოგადად აი, ქართული ენის ფლობის თვალსაზრისით თურქეთში არაერთგვაროვანი სიტუაცია თურქეთელ ქართველებში და ამას თავისი მიზეზიც გააჩნია და რამოდენიმე ფაქტორი აპირობებს ამას. ერთი ეს გახლავთ თავად აი ამ თურქეთელი ქართველების სხვადასხვა განსახლების სხვადასხვა არეალი ამაზეა დამოკიდებული, გულისხმობ კომპაქტურად და დისპერსიულ განსახლებებს და ძალიან ბევრი სტამბულში ჩამოვიდა. ბუნებრივია, ბუნებრივია და ქართული სოფლების ეს რა თქმა უნდა, ეს საკმაოდ განაპირობებს აი ამ ამას და მეორე ასევე ეს არის ასაკობრივი ფაქტორი, რომელსაც თავის მხრივ უკვე ახალი თაობა ივიწყებს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამას თავისი მიზეზი აქვს, სოციოლინგვისტური ფაქტორები და საფუძვლები გააჩნია. უკეთ ენის გამოყენების ფაქტორები და აი ეს არის, რომ განსაკუთრებით შეიმჩნევა ქართულზე უკვე არამოლაპარაკე ახალგაზრდა თაობა. მაგრამ ამბობენ, რომ ქართველია და არა თურქი, როგორც გვაქვს ესეთი ინფორმაცია. ხო, არ არის ხომ მაღალი, ხო არის ის ძალიან ბევრი ქართული ენა, მაგრამ სიამაყით ამბობთ, რომ არის ქართველი. მაგრამ ამავე დროს უნდა დავამატოთ, რომ თურქეთელი ქართველები არიან თურქეთის სახელმწიფოს ღირსეული მოქალაქეები, ბუნებრივი. თურქეთის ისტორიას, ოსმალეთის ისტორიას ბევრი მოღალატე ახსოვს. მაგრამ ქართველი სახელმწიფოსი, მაგრამ მათ რიცხვი ქართველი არასდროს არ ყოფილა და დღესაც ქართველები ერთ-ერთ ყველა სანდო ეთნიკურ ჯგუფად მოიაზრებიან თურქეთში. და მათ აქვთ საკმაოდ მაღალი პოზიციები თანამდებობებს გულის. ესეც ზოგადად რამდენიმე დეპუტატი, მაღალი თანამდებობის პირი, მინისტრები, ინტეგრირებულები არიან იმ ქვეყანაში. ეს და ეს თურქეთელი ქართველების კონცეფტი თქვათ ნაერთია საკმაოდ ისეთი, რომელსაც საუკუნეების განმავლობაში ჰქონდა ამას ეს გზა გავლილი და არის ნაერთი არა მხოლოდ ქართულის, არამედ კავკასიურის, თურქულისა და ისლამის ელემენტებისაგან. შემდგარი ამიტომ სრულად ვეთანხმები და სწორია, რომ ესინი არიან რა თქმა უნდა წარმოშობით ქართველები, ისტორიული მემლეკეთის ღირსეული შვილები, მაგრამ თურქული სახელმწიფოს ჭეშმარიტი მოქალაქეები. ქართველებო, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ამ ახალი თაობის წარმომადგენლებს გადაარჩენს ეს დედა ენა? მაინც დედა ენას ვიტყვი, ახალი დედა ენა, რომელიც უკვე მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად განვითარდება და პოპულარული გახდება. იცით რა, გადასარჩენი მე ვფიქრობ არც არაფერია, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ენობრივი თვალსაზრით თქვენ ახსენეთ, რომ ასაკობრივი პრობლემა, მიდის ველი თაობა და კარგავს ახალი თაობა, ზეპირსიტყვიერების თვალსაზრისით, ზეპირსიტყვიერების საშუალებით გადაეცემოდა, ხომ? თაობებს ოჯახში სწავლობდნენ ისინი, რაც საერთო წიგნი არ ქონდათ სახელმწიფოებმა, ბებიების საუბრით და ძალიან ბევრმა აქ გვითხრა ჩვენ დიასპორის წარმომადგენელმა, რომ ჩემმა ბებიამ და ბაბუამ თურქული არ ციცოდაო, რა გაოცდი საოცრად. და აი ეს იკარგება, ტრადიციებიც იკარგება, წესჩვეულებებიც და მხოლოდ როგორც ბატონი ელისბარია და რამდენიმე ესეთი ქართველი, რომელიც ცდილობს, რომ სწორედ ის ფოლკლორიდან, სხვადასხვა წესჩვეულებებიდან მოიტანოს, შეაგროვოს და შეინარჩუნოს და თავი მოუყაროს ამ ქართული კულტურის სახლში. იცით, აი მე დასაწყისში, მაგრამ აი ზოგადად, აი ეს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ენა არის გარდა იმისა, რომ ეროვნულობის შეგრძნება, ეს არის ურთიერთობების საშუალება. წინამდებ შემთხვევაში ჩვენ ვერ გადაცემის საშუალებით ვერ გვექნება მათთან კომუნიკაცია. ცხადია, იცით, მე დასაწყისში ვახ
გახსენეთა აი წარმოშობა არ განაპირობებს ის კი რაღაც მეტნაკლები ხარისხით იკარგება ან მოდიფიცირდება ეს წესჩვეულებები და ტრადიციები მაგრამ დამერწმუნეთ რომ აი ჩვენ მუშაობის პროცესში და ეს წიგში შეტან გვაქვს თემები რომელიც პირდაპირ იმ ტრადიციებს და წესჩვეულებებს ყოფით ელემენტებს ვამახვილებთ ყურადღებას რომელიც მაჭახელას ვიწროხეობაში ჯამილში მაჰმუდიეში და სხვა ქართულ სოფლებში დუღს მინდა გითხრათ პირდაპირ თუნდაც ახალი წლის ტრადიციები კუჩხა ჩემო ბატონო მინდა გითხრათ აი ეს ჩვენი ქართველების ჩვენებურების ჯანჯუხაფები რომელიც ჩვენი ჩურჩხელები გახლავთ ლაზური ხაჭაპურები კი ბატონო შერბეთი ჯაბალგა რომელსაც ეს არის ყურძნის წვენიში გარეული წყალი თავისი სიმბოლიკის და დატვირთვის ის რაც შემოდის და ჩადებულია ხო ეს დიალექტი შესულია ეს არსებობს ეს მოქმედია ეს ტრადიცია დუღს ეს ცოცხალია და სწორედ აი ამ ტრადიციის ცოცხალ მაგალითებს ვეძებდით ჩვენ და შემოვიტანეთ წიგნში აი ეს სახელმძღვანელოები ფაქტობრივად მინდა გითხრათ რომ აგებულია სწორედ აი ამ თურქეთელი ქართველებისა და საქართველოსში მცხოვრები ქართველების ყოფა ცხოვრებაზე მათ ტრადიციებზე ეთნოკულტურაზე აქ არის ფაქტობრივად აჭარის მაჭახელას ხეობის ჩხუტუნეთი ჩვენი ჩხუტუნეთზე საუბარი გვერდით ჯამილიე და მაჰმუდიე რომელიც გითხარით აქ არის ტრაპიზონის უნიეს ქართველების მეტნაკლები თვით ელემენტები ყოფითი ის რისი საშუალებაც მეხუთე მეექვსე დონის სახელმძღვანელოებში ჩვენ მოგცა ენობრივი კომპეტენციების მათ შორის არსებული ენობრივი კომპეტენციების გათვალისწინებამ და ნუ ჩვენ ფიქრობთ რომ კარგი დასაწყისია იმედი და მოლოდინი გვაქვს საკმაოდ კარგი და ალბათ ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენი დრო ამოიწერა. ბატონ თემურ, ხომ არ ქონდათ რაიმე კომენტარი ამასთან დაკავშირებით? კომენტარი არ მაქვს, უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია თურქეთელი ქართველებისთვის. ისინი კარგი ქართველები არიან, ჩვენი თანამემამულეები არიან, ამავე დროს თურქეთის სახელმწიფოს ღირსეული მოქალაქეები არიან და თურქული ენის სწავლა, ქართული ენის სწავლა თურქეთში მცხოვრებ ქართველების მათ ისტორიულ დედასამშობლოსთან ხელახალ რეინტეგრაციას ხდება. მაგრამ ამაზე მაინც ჩვენ უნდა ვისაუბროთ. ორ ქვეყანას შორის კიდე უფრო განვითარება და კიდე უფრო განვითარება. და ჩვენც უფრო აქტიურები უნდა ვიყოთ, რომ უფრო მეტი კავშირი გქონდეს ქართულ დიასპორასთან. და კარგი ქართულით მოლაპარაკე გურჯები ცხოვრობენ, მინდა გითხრათ. წარმატებებს გისურვებთ ჩვენი დრო და უკვე ამოიწურა და მსმენელებს და ჩვენს ინტერნეტ მომხმარებლებს შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყვნენ დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის ანალიზისა და დაგეგმვის დეპარტამენტის უფროსი თემურ ტარტარაშვილი და ქართული სახელმძღვანელოს ავტორი მაია მელიქიძე. ამ გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებით რადიო 1G-ში დაგვიკავშირდით, გაგვიზეროთ თქვენი შენიშვნები და წინადადებები. გადაცემის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე, მიმართულების პროდიუსერი ნათი არველაძე, წამყვანი ია მახარაძე, გემშვიდობებით. მიგრაციის მარშრუტები.